eca pirueși, mogesanme bit, Miharia, am de nihnișem de grumpla, te bit studia și mogesanme bit. Când stai la mea ureves, mă duc la Moțovi Stuis, dat gatuare, e zgardam tehi momenti, albat soi mai sota gaguci de bar rom, cu atai ucoiari se momenti tu gerarari. Tu arginda troi, rot mai ți se. Are când cu el la zguindaro, mai vrota, ai spiruel informația gamovi, da, Twitter Z, zirita da. Modiu da spata șoris ruse bizgan da nu națiili ucraineli mebzole bizgan om ragat ceteva midio da teli Hersoni solkis mimartule bit bune briu ia că cei coilas ses rad guau ses didichnis surili ro mai rodis stai treba es con ceteva dar atcum da aventet entuziasm magran nu rag rotsa ha tot au protivi gone bit tu ce uchedaut es sambe bidaiți o gushin gzelde ba dres am îngoni es ori dre arari sakmarisi dro imisvis rom ragats upro ragats ho magram ai risi manishnebelia es kia ar manishnebeli aris imis rom is taktika ris mihedvitats pirveli rats unda vtkvat albat aris is rom ruseti atsarmoebs oms im საშუალებებით და იმ მეთოდებით, რომელსაც ის იყენებდა ჯერ კიდე მეორე მსოფლიო ომის დროს. Ანუ მათი თქვა რაღაც სამხედრო სტრატეგია, სამხედრო შეიარაღებაც ხო 60-იან წლებში დამზადებული იარაღი აქვს და მანქანები და ტანკები და აღჭურვილობა გამოტანილი და იმას ცლიან ხო? Ანუ როგორც იარაღი აქვს ძველი, ასევე სამხედრო ტაქტიკა და სტრატეგიებიც როგორც ჩანს აქვს მოძველებული. Მე არა ვარ ნამდვილად სამხედრო ექსპერტი, ალბათ უფრო გიორგი გამოდგება ამ მიმართულებით. Მე ნამდვილად ვერ რა მწირი ცოდნა რაც გამაჩნია და რასაც უყურებ იმ ფაქტების მიხედვით რა დასკვნების გამოტანაც შეიძლება აი ამ ეს ფაქტები მაძლევს იმის საფუძველს რომ ეს ვილაპარაკო. Ამის საპირისპიროდ უკრაინელები არიან შეერაღებული NATO წევრი სახელმწიფოების დამზადებული და არ წდება მათი შეიარაღება და ახალი და ახალი დაპირებები გვესმის ეს შორტსმაც კი განაცხადა. ეს შეტყვეტის მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როგორ ჩანს რუსეთს აქვს ეს წვეტები, ხო? Anu წინა ხაზზე მდგომი შეერაღებული ეს იყო ინფორმაცია ირანმა გადასცა რაღაც დრონებზე არის საუბარი ირანთან მიმართებაში, ხო? Ეს ვერ იღებენ დროულად და ეს მომარაგების ჯაჭვი ვერ აწყობილი. Სამაგიეროდ ეს წყინვალად აქვს უკვე აწყობილი უკრაინას. უკრაინა იღებს ულტრათანამედროვე იარაღს ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ევროპის სხვადასხვა სახელმწიფოებიდან. ამავდროულად უკრაინელებმა როგორ ჩანს უკვე ისწავლეს ამ იარაღის გამოყენება აქამდე უკრაინის სამხედრო შეერაღებულ ძალებში. ეს შეერაღება არ იყო, ახლა უკვე ეს შეერაღებაც აქვს. ეს იარაღი ბევრად უფრო ეფექტურია, ბევრად უფრო ზუსტია, ანუ უფრო მეტ შედეგს იძლევა ბრძოლის ველზე, ვიდრე ის რუსული შეერაღება, რაც მათ აქვთ. საბრძოლო სულისკვეთება უკრაინელების გაზრდილია 6 თვის თავზე. დღეს ახლა ვინ წარმოიდგენდა, რომ 6 თვის წინ ან შოლცი, ან რომელიმე გერმანელი, რომელი პარტიიდანაც არ უნდა იყოს კანცლერი, ან ვინ წარმოიდგენდა, რომ ევროპელი ლიდერები გააკეთებდნენ ისეთი ტიპის განცხადებებს, რომელსაც ხო დღეს ვისმენთ, ხო? Ან იგივე ვთქვათ, შოლცი რაღაც წარმოუდგენელი რაღაცა იყო, თვითონ ამოწმებდა ტანკს, რომელსაც უკრაინაში აგზავნის, ხო? Ძალიან ბევრი გულის ტკივილი თუ საყვედური ითქმის გერმანელების მიმართ თუ სხვა ევროპელების მიმართ, მაგრამ საბოლოო ჯამში ხედავთ, რომ ისინი ეფექტურად მოქმედებენ, აიარაღებენ უკრაინას. ახლა დიპლომატიური ომი და დიპლომატია ეს ცალკე ამბავია. ყველა ომი მთავრდება ბოლოს მოლაპარაკებებით. ყველა ომის დროს დიპლომატია მუშაობს. დიპლომატია ზუსტად იმისთვის არის შექმნილი, რომ როცა მხარეები ერთმანეთს ესწრიან, ამავდროულად უნდა არსებობდეს რაღაც არხი, სადაც ისინი ერთმანეთს დაელაპარაკებენ. მაგრამ სასურველი იქნებოდა, რომ დიპლომატია იმდენად ეფექტური იყოს ყოველთვის, რომ აი ეს როლამდე არ მივიდეს საქმე. მე მაგალითად სულ ფიქრობ ხოლმე, რომ დიპლომატია იმისთვის მოიგონეს ალბათ, თქო რომ აი ომის ალტერნატივა ყოფილიყო, მაგრამ ადამიანები მაინც ვერ ახერხებენ საუბარს და ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ გადადიან ისე. მე მგონი ჩვენ ერთი იარაღის ზღარს გვახსოვდეს სულ და სულ უნდა გვესმოდეს, რომ როდესაც საქმე ეხება რუსეთს,
რუსეთი არ არის ცივილური მოსაუბრე, ეს არ არის ცივილური ქვეყანა, ის არ წარმართავს თუნდაც იმ დიპლომატიას ცივილურად, ამდენად როცა საქმე ეხება რუსეთს, იქ მე მგონი აქ უფრო დიპლომატიის ჩავარდნა კი არის, უფრო მგონია რომ საგარეო პოლიტიკაში დაშვებული შეცდომები იყო, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების, ასევე ევროპული სახელმწიფოების მხრიდან და ეს შეცდომები დაიწყო პრინციპში ძალიან მალე, ალბათ მეორე დღესვე, რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ხო? ანუ თქვენ კითხვა ცოტა ავცდი, მაგრამ რო დავრუნდეთ ეს წინადადებით. მე მგონი ჩვენ დგება ალბათ ის მომენტი, რომ ეს უკრაინული უკრაინელების დაგეგმილი ომი იგებს ტაქტიკა, რასაც უკრაინელები იყენებენ, როგორც ჩანს ეს ბევრად უფრო ეფექტურია, ვიდრე ის, რასაც აკეთებს რუსეთის ფედერაცია. ხო, იგივე ნატოს ძალიან მნიშვნელოვანია. უამრავი პოლის კავშირის ამ ევროპული ინტეგრაციის პროექტში თუ ეს მართლა მოხდა, ეს გადაწყვეტილების მიღების ერთ ფორმაზე თუ შეთანხმდნენ და ეს თუ იქნება კვალიფიციური უმრავლესობით გადაწყვეტილების მიღება. ანუ კიდე ორმაგი უმრავლესობა. ანუ ორმაგი, ბატონო, ხო, ორმაგი იყოს. ანუ ხო, მაგრამ უფრო მოკლილი თუ გახდება. ებრად უფრო მოკლილი, ეს იქნება, როგორ გითხრათ, აი საეტაპო მნიშვნელობის იქნება თვითონ ევროპის კავშირისთვის. ჩვენთვის და უკრაინისთვის, რომ ამ მოლდოვასთვის, რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, რომ გაწევრიანებისთვის ყველა ქვეყნის თანხმობა ეხლა საჭირო. ეხლა წარმოვიდგინოთ, რომ 27 ქვეყანაში ყველას აქვს რაღაცა თავისი ინტერესი და ნუ მოხდა ისე, რომ ეს მარტო ჩვენთან მიმართებაში კი არ არის, აი თუნდაც აი ბოლო დიდი გაფართოება რომ ავიღოთ, იქაც იყო ასეთი პრობლემები, ნაწილი ქვეყნების ბლოკავდა ერთი ქვეყნის გაწევრიანებას, მეორე რომელიც ლობირებდა იმ ქვეყანას ბლოკავდა სხვა ქვეყნების გაწევრიანებას, იმიტომ კი არა რომ იმ ქვეყნებთან ჰქონდათ რაიმე პირადი, არა, უბრალოდ იქ ყველას აქვს თავისი ინტერესები და ეს ასე ხდება ხოლმე. Tu ეს მოხდა, ეს იქნება საეტაპო მნიშვნელობის გადაწყვეტილება, როგორც ევროპული ინტეგრაციის პროექტისთვის, ასევე რასაკვირველია ჩვენთვის და სხვა შოლცმა ილაპარაკა ამაზე, ხო, ამის ახსენი, ხო, ხო, ძალიან მნიშვნელოვანი. და კიდევ რა არის? ეკა ბოდიში დავაზუსტებ, რა, საქართველოში ან ვერ გაიგეს, ან არასწორი ინტერპრეტაცია მიცეს მანამდე პრეზიდენტ მაკრონის სიტყვებს. მაკრონიც იგივე ამბობდა, ჯერ რეფორმა და მერე გაფართოებაო, ეს რომ თქვა, ცოტა ხისტად გამოვიდა, თორე იგივე საუბრობდა, რომ ევროპის კავშირი სჭირდება სტრუქტურული რეფორმა. ჩავატაროთ ეს რეფორმა და მერე გაფართოებაც ბევრად უფრო ადვილი თემა იქნება, ხო? მაკრონმაც იგივე თქვა სხვა სიტყვებით, შოლცმა უფრო დაგვიღეჭა და დაგვიმართლა და ისეთ ტიპებს, როგორიც არის ღარიბაშვილი, არ დაუტოვა სხვაგვარ ინტერპრეტაციის. კარგი, გია, მინდა რომ აი კიდე უფრო მეტად ვილაპარაკოთ ამაზე, რა შესაძლებლობები ხსნება საქართველოსთვის. აი ესეთ დროს, როდესაც ის რაც უკრაინის გამოკეთდება, ეხლა ამ შემთხვევაში ცხელია უკრაინა და შესაბამისად ყველაფერი უკრაინისთვის ხდება, თუმცა ჩვენ ყოველთვის მიბმული ვიყავით ასე ერთმანეთზე, ის რაც უკრაინისთვის კეთდება, რაღაც გავლენას ახდენს საქართველოსაც. რა არის ეს პერსპექტივები, რასაც რა შეიძლება გვქონდეს და რასაც ვუშვებთ ამ ხელისუფლების გამო ახლა ხელიდან? ეს პერსპექტივები უკვე არის, ანუ შესაძლებლობები კი არ დგება, ეს შესაძლებლობა უკვე დამდგარია. ეს შესაძლებლობა დამდგარია უკვე რამდენიმე თვეა, მაგრამ ჩვენ სულ უნდა გვახსოვდეს, რომ ასეთი შესაძლებლობები, ასეთი შანსები არ დგება ყოველ დღე. აქვს საერთაშორისო პოლიტიკას რაღაცა თავისი კანონზომიერებები, ხო? აი ბოლო ასეთი შესაძლებლობა იყო რაღაც 2000 წლის წინ. ჩვენ ახლა კიდევ 2000 წელი რო რამეს ველოდო, ჩვენ შეიძლება როგორც სახელმწიფო საერთოდ გავქრეთ. ეს შესაძლებლობა აქ არის. ჩვენ ამას არ ვიყენებთ. ჩვენ მე პირადად გონია რომ ხელიდან გავუშვით მათ შორის თქვათ ნატოს მადრიდის სამიტზე, ჩვენ არსებითად ვერაფერი ვერ მივიღეთ და ესეც იყო გაშვებული შესაძლებლობა მაშინ, როდესაც ნატო გაფართოვდა. ანუ ნატომ აჩვენა ეს სურვილი, სულისკვეთებაც, არა მხოლოდ თქვათ სიტყვები რომ ღია კარის პოლიტიკა რჩება, არამედ ეს პრაქტიკაში აჩვენა შვედეთის და ფინეთის მიღებით. ხო, ნუ პროცესი არ დასრულებულა, მაგრამ ბოლო ეტაპზე ვართ ამ პროცესის დასრულებით, მხოლოდ ფორმალობებია დარჩენილი. აი უკრაინის მაღალჩინოსანმა გუშინ თუ გუშინ წინ განაცხადა, რომ უკრაინა, რომელიც დასავლური ნატო შეერაღებით იბრძვის, რომელიც იმაზე უფრო მეტ ბრძოლის უნარიანობას აჩვენებს, ვიდრე რომელიმე ვთქვათ ნატოს სახელმწიფო,
არ დათანხდება იმას, რომ ეხლა რაღაცა გაწევრიანების სამოქმედო გეგმაზე, მაპზე იყო საუბარი. უკრაინას უნდა პირდაპირ გაწევრიანება. Მთელ აი ამ კონტექსტში, ხო, საქართველოს საერთოდ არსად არ არის. Ანუ არანაირი აქტივობა არ არის. Აი, ხო, შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ რა აზრი აქვს აქტივობას და ასიურობას, რომ შედეგი არ მაქვს, ეს ხომ ზუსტად ვიცით. Ხო, აქტივობა ჩვენ ის ვიცით, ეს ასე რატომ ხდება? Ჩვენ არა, მეტიც ვიცი, ჩვენ ეხლა არის დრო, ასე დროს ხდება ხოლმე ქვეყნების გადარჩენა და ქვეყნების სამშვიდობოზე. Და სამწუხაროდ ამ დროს ქვეყანას ხელისუფლებაში ქართულიო. Ხო, აი შოლცის სიტყვაც ეგ იყო. Დასავლეთ ბალკანეთის სახელმწიფოები, მე მესმის ეს რიგითობა რატომ არის ასე, იმიტომ რომ დასავლეთ ბალკანეთი არის ევროპის ის ტერიტორია, რომელიც არ არის ჯერ ევროპის კავშირის წევრი. Ამ ტერიტორიაზე ჯერ ვერ დაისადგურა იმ მშვიდობამ, რა მშვიდობაც არსებობს ევროპის კავშირის და იქ ამი არ ყოფილა 80 წელია. ევროპის კავშირი არის მშვიდობის და კეთილდღეობის სივრცე. Რა თქმა უნდა, დასავლეთ ბალკანეთი არის მათი მთავარი თავის ტკივილი. Უკრაინა, მოლდოვა და საქართველოს, ხო, აი ეს საქართველოს ასე. აი ეს ც, აი ეს ძალიან გული მეტყინა ეს რო წავიკითხე. გული გვეტყინა კი არა, აი სახში რო ყავს ის ექსპერტი, მთელი ცხოვრება შეწირა და ბევრმა მთელი ცხოვრება შეწირა, რომ ეს მომენტი დამდგარიყო და ამ მომენტისთვის მზად ყოფილიყავი და როცა დადგა, იმას უშვებ თხელიდან. აქ მა ჩვენზე კი არა, ჩვენ თაობაზე კი არ არის საუბარი. ჩვენ ჩვენი ხელით ეხლა მარხავთ ჩვენი შვილების მომავალს. Ჩვენ შვილებს ვწირავთ იმისთვის, რომ დადგენ აი რაღაცა უსასრულო რიგში აქედან გამგწევი საქართველოს მოქალაქეები. დადგანან. ეს იქნებ შევწყვიტო, ჩვენ გვინდა რომ აქ ეს გახდეს კეთილდღეობის და მშვიდობის სივრცე. ის ხალხი, რომელიც წასულია, ოჯახები რო არის, გაყოფილი იქნება, ეს გავაერთიანოთ ყველა სახელმწიფოში, რომელიც არის ევროპის კავშირის წევრი სახელმწიფო. დღეს ეს არის მომხდარი. Рам, ай გავიდა აგვისტო, გავიარეთ ივლისით. Раме გაიგეთ 12 პუნქტთან დაკავშირები. Არა, მაგაზე საუბრობ სწორედ ნატო, აი ნატო გაიარა სამიტმა არაფერი არ გავაკეთეთ. Რას ვაკეთებთ წლის ბოლომდე გვაქვს აი ეს ვადა. Წლის ბოლოს 15-16 დეკემბერია ევროპული საბჭოს ბოლოს ხდომა. მანამდე არის ოქტომბერში კიდევ ერთი ხდომა. Აი 15-16 დეკემბერს და მე ევროპა წავა საშობაო არდაგებზე, ხო? აი ამ მომენტ რა დარჩა? ბევრი ხო არ არის და სექტემბერია, ხო უკვე. ო თქვენ ნახევარი გვაქვს. კი, არ მითხრა რომ ბოლოდინი ჰქონდა რომ გააკეთებდნენ. Არა, მე კითხავს ვარ, აი კითხავს ვარ იმ ადამიანების მისამართით, ვისაც შეიძლება იმედი ჰქონდა ან ვისაც ეს ეხება, ხო? საქართველოს მოქალაქეებმა რა მოითხოვეს? ჩვენმა თანამოქალაქეებმა მოითხოვეს, ანუ თავრობა არაფერს არ გააკეთებს, თუ მოქალაქეებმაც არ მოითხოვეს, ხო? წამოვიდა ეს მოთხოვნა მოქალაქეებისგან. Ушвет уникальный шанс, шанс, რომელიც შეიძლება კიდევ ამბობ, არ ვიცი როდის. ეხლა ეს ომი რო დამთავრდება უკრაინაში, ჩათვალეთ, რომ ახალი პერსპექტივა უკრაინისთვის გაიხსნება. ჩვენთვის რამე კი არ გაიხსნება. ჩვენ აღმოჩნდებით იმ სახელმწიფოების რიგში, რომლებიც პირდაპირ უირიბათ აღმოჩნდნენ აი ამ რაღაცა რუსეთის მოკავშირეების. ჩავჩებით ისევ რუსული და რაღაცა რუსეთის ბანაკში, ასე რომ ვთქვათ.